Tbilisi საერთაშორისო აეროპორტიდან პირველი ჩარტერული რეისი შესრულდა, რომლითაც გერმანიის ქალაქ დიუსელდორფში საქართველოს მთავრობის მიერ სუბსიდირებული ავიაბილეთებით მოქალაქეთა ჯგუფი გაემგზავრა. ისინი საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს გერმანიაში სტადიონზე უგულშემატკივრებენ. ყველა სუბსიდირებული რეისი საქართველოს ეროვნული ნაკრების მატჩების განრიგზეა მორგებული. მარიამ ბუღაძის სიუჟეტი ვნახოთ. 250 კომაგით სავსე პირველი ბორტი მალე ქალაქ დიუსელდორფში დაეშვება. ეროვნული ნაკრების სადებიუტო მატჩამდე ორი დღით ადრე საქართველოდან გერმანიის მიმართულებით პირველი ჩარტერული რეისი შესრულდა. გულშემატკივრები, რომლებმაც საქართველოს მთავრობის მიერ სუბსიდირებული ავიაბილეთები შეიძინეს, საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს მნიშვნელოვან და რთულ თამაშებზე გერმანიაში სტადიონიდან გაამხნევებენ. ისეთი განწყობა მაქვს, რომ არ ვიცი, ძალიან მიხარია წარმატებები საქართველოს და მინდა გავიდეს მერვე ფინალებში მაინც. უბედნიერესი ვარ, რომ ასეთი შესაძლებლობა მოგვეცა ჩვენ გულშემატკივრებისთვის. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს. დარწმუნებული ვარ, რომ მოვიგებთ. ისტორიულ თარიღამდე ისევ მთელი საქართველო გაერთიანდა. ქართველი კომაგების სურვილი და მიზანი ერთია. მოლოდინი აქვთ, რომ თავდაუზოგავი თამაშით საქართველოს ნაკრები ისევ შეძლებს ახალი ისტორია დაწეროს. როგორც ამბობენ კომაგებისთვის და ფეხბურთელებისთვის, ასეთ დროს სტადიონზე გულშემატკივრების ყოფნა მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთ დიდ საფეხბურთო ფორუმებზე გულშემატკივრების რაოდენობა. ძალიან კარგი ინიციატივა არის ჩარტერული რეისების დანიშნვა. ეს გამოიწვევს იმას, რომ ნაკრებს ეყოლება უამრავი გულშემატკივარი და სტადიონზე სიკაცშინაურული გარემო ექნება. მნიშვნელოვანია, რომ მათ იძნონ მათ კომაგების და მთელი საქართველოს ხარდაჭერა. ძალიან დიდი მადლობა ამ აქციისთვის, სუბსიდირებული ბილეთებისთვის, ამ შესაძლებლობებისთვის, რომელიც გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ პირველ რიგში ჩვენ კონდეს დაუვიწყარი შტაბი ჭდილება და მეორე ჩვენ ნაკრებს გვერდში დაუდგეთ და დარწმუნებულია, რომ ჩვენ აუცილებლად იქ ვიქნებით მე-12 მოთამაშე და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. თავრობის მიერ სუბსიდირებული რეისები საქართველოს ეროვნული ნაკრების მატჩების განრიგზეა მორგებული. თბილისსა და ქუთაისიდან 17 ფრენა შესრულდება დორტმუნდის, ჰამბურგის, კიოლნისა და დიუსელდორფის მიმართულებით. ამ დროისთვის ჯამში 5220 ბილეთია გაყიდული. ჩვენ ზედამხედველობას გაუწევთ ყველა ფრენას უკლებლივ, რაც იქნება, როგორც საქართველოდან, ასევე გერმანიის მხრიდან, საქართველოს თბილისის მიმართულებით, და ჩვენი წარმომადგენლები იქნებიან იმისთვის, რომ მგზავრებს ჰქონდეთ მაქსიმალური კომფორტი იმისათვის, რომ ფრენები შესრულდეს უპრობლემოდ და უხარვეზოდ. საქართველოს ნაკრები პირველ მატჩს 18 ივნის თურქეთის წინააღმდეგ გამართავს. ქართველი გულშემატკივარი ახლა მორიგი წარმატების მოლოდინშია.